ნათია აგვიანებს შვილო რა უქნათ? გამირეკა საცობშია. საცობში გაიჭედა? რა ეშველება ბიჭო, სოფლიოს ჩვენი დედაქალაქის ესეთ სიტუაციაში არსებობა არ შეიძლება და უკვე არ ვიცი რა ენაზე თქვა და ვის უთხრა, რომ ქალაქ თბილისის დაცემა ნიშნავს კაცობრიობის მოსპობას, მაგრამ ზოგ სასაცილოდ არ ეყოფა. მანქანები ვეღარ გადაადგილდება, ფაქტობრივად ნაკადები დგას უკვე. ისეთ ქალაქში, რომელიც არის ძალიან ძველი და ისტორიული, დასახლება მთელი მსოფლიოს მასშტაბით. 3 ათეული წელი ამაზე ვლაპარაკობ. არ ვიცი, ალბათ წერა მაგვიტანა და მაშინ რა ვქნათ იცი, სანამ ნათია მოვა და ხათუნას თხო, რომ შეკითხვები აქვს ბოტანილი. ხათუნა, ერთი შემოდი აბა ერთი წუთი. ისა ნათია ქალაქში გაიჭედა, შეკითხვები წამოიღე, ხო? კი, თან მაქვს. მოდი სანამოვა რა, აი ეგ შეკითხებზე მაინც გიპასუხებ, რომ დრო არ დაიკარგოს გამიგე და ირაკლი, სოციალურ ქსელებში დავაარსე რამდენიმე ჯგუფი და მე დრო არ მყოფნის ახლა, კი ისი დაკავებული ვარ. ხათუნა არის ადმინისტრატორი ჩემი იმ ჯგუფებში და უფრო ეს ადევნებს თვალს და ვთხოვე, რომ შეკითხვები მოკრიბოს. აი დღეს მაქსიმალურად შევეცდები, რომ როგორმე უპასუხო. სანამ ნათია მოვა უპასუხე. აბა ხათუნა, რა შეკითხვები აქვს? აბა ერთი დავიწყოთ რა. უმრავლესობას აინტერესებს, რატომ არ შეიძლება შენი ვიდეო საუბრების ნახვა და მოსმენა ორსულებისთვის? ო, კარგი თემაა. ბიბლიაში არის ასეთი სწავლება, რომ უზენაესი გვეუბნება, რომ თუ ორნი ჩემზე ლაპარაკობენ, მესამე მეც იქვევარო. ახლა რას ნიშნავს, იცით? უზენაესის, ანუ აი უფალი ღმერთის ფენომენი დაკავშირებული არის სინათლის ძალიან მაღალ ხარისხთან. ეს არის ცნობიერი სინათლე, რომელიც თურმე გადმონაწილდება მომენტალურად შენში და ყველაში, ვინც მასთან დაკავშირებით საუბრობს. ძალიან უცნაური და ძალიან ძნელდასაჯერებელი ფენომენია. ეხლა რა ხდება? აი ამ დოკუმენტური ფილმის აი ყველა ნაწილით ვესაუბრები მოსახლეობას თითქმის აი იმ დაფარულ სინათლეზე, რასაც ძველი ტექსტები თქვია უფალი. ანუ სულიერი სინათლე. ეს აუცილებლად გადმონაწილდება ორსულ ქალებშიც. შეიძლება რომ იმ უზენაესმა სინათლემ ემბრიონს ავნოს. Ну, დაუშვათ ავნო, აი რას გამოიწვევს, ხო? არ გამოურიცხავ, რომ ამან ბავშვის ეს ნაყოფი მიიყვანოს ცერებრალურ დამლამდე. ანუ ესეთი ძალიან ცუდი სიმპტომი დაიბადება აი ეს პატარა ბავშვი. ეხლა მე ვიხსენებ, აი როგორ შევამაგრო აი ეს ჩემი მოსაზრება, იმიტომ რომ მოსახლეობას დაინტერესებს, ხო, რას ვეკდნობი ამის გასასხადებლად, ხო? დაკითხული მაქვს ძველ ლიტერატურაში ჩვენი წინაპრები. ტრადიცია იყო ეგეთი. ორსულ ქალს ცალკე ოთახში აცხოვრებდნენ. ეს ერთი. მეორე. ოჯახის წევრებს უფლება არ ჰქონდათ, რომ გამობერილ ნაყოფთან ბებია იყო თუ დედა იყო იმ გრძლის თუ ვინც იყო, ან მეუღლე, ხელები მოესვა თუ ეს იყო ემოციური ადამიანი. რატომ? იმიტომ რომ ნაყოფი დაზიანდებაო. წარმოგიდგენიათ, არავინ გვასწავლის დღეს აი ესეთ აუცილებელ თემას. მეც გეტყვით. ეკლესიაში შესვლის უფლება არ ქონდა ორსულ ქალს, მით უმეტეს საკურთხეველში. ეზოშიც კი, მე როგორც ვიცი. კი, კი, კი. ეზოშიც კი და საკურთხეველში ორსულ ქალს ვინ შეუშევდა, გასო? და რატომ? ნებისმიერი ეკლესია და განსაკუთრებით საკურთხეველი აგებულია დედამიწის ისეთ აქტიურ წერტილებში, სადაც როგორიღაცა ვერტიკალური სხივები ეშვება. ჩვენ ვერ ხედავთ, მაგრამ ზემოქმედებს. და როგორც ვეკ ორსული ქალი მოექცევა, გამიგე, აი ამ ზედმეტი ენერგიის ზემოქმედების ქვეშ, მომენტალურად დაიწყება იქა უკვე ფაქტობრივად ნაყოფი ფუჭდება.
აი ახლა მაგალითად ილუსტრაციას გაჩვენებთ, აი როგორ გამოვსახე, აი ეს რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მამის ემოციური მამის ხელებით ესეთი აი მიახლოება ორსულ მეუღლესთან. თორე საშინელებასთან გვექნება საქმე. შეიძლება ფიზიკოსებმა გაიღიმონ, რომ რა შუაში აქვს რაღაცო გამოსხივება და ემბრიონის ანომალიები. ამიტომ მე შევახსენებ მათ, სადაც რადიაცია მოიმატებს ყველგან ნებისმიერ სახელმწიფოში. იციან, ფიზიკოსებმა ეს იციან, იბადებიან ანომალიური ბავშვები. ეს ხო ფაქტია რა. და ის უფალი ღმერთის გამოსხივება, ეგ არის რადიაციის ცენტრალური ბაზა. ამაზე კიდე ბერს ვისაუბრებ. გამიგძელდა თემა, აბა თუ არის კიდე შემდეგი შეკითხვა. ბევრი წელს რატომ უწოდე ამ ნამუშევარს დაკარგული ბაბილონი? ხო. ამ ეტაპზე უცებ ამას ვერ ჩამოვაყალიბებ. მოდი ეს სამომავლოდ გადავდოთ. არის კიდე შეკითხვა. აინტერესებთ, თუ ჩვენი მოდგმა თავდაპირველად მიწისშიგნით ცხოვრობდა და მეცნიერების ვერსიით იქ ძალიან მაღალი ტემპერატურაა, როგორ უძლებდა ადამიანის სხეულები იმ მაღალ ტემპერატურას? ესე იგი, თუ იქ თანამედროვე გაგებით ლავა თუ ხტუხებს რატო არ დაიწუნენ? ო, დღეს ამას არავინ გვასწავლის, რომ დედამიწის ვირტუალურ ბირთვში, საიდანაც ადამიანის მოდგმა ამოვიდა, ძალიან შორეულ წარსულში სხვა სიტუაციაა იქა. ფაქტობრივად იქ ზესირათლე კაშკაშებს და როგორიც ის გარემოა, ისეთვია იქ იქაური სულები. მე ეს სულები იწყებენ ნელ-ნელა გაკრისტალებას და ამოდიან უკვე ქვეყანასა ზედა. ამაზე ვისაუბრე. ეხლა თუ იქ ისეთვია გარემოა და ისეთვია იყო ეს ადამიანები, რატო უნდა დამწვარიყვნენ? შემდეგ ერთ-ერთმა უკვე მერამდენეთ მოგწერა, როდის იქნება მზად მეოთხე ნაწილი, როდის გამოვაო. თან იქვე გვეუბნება, რომ პირველი სამი არ ვარგაო და ვერ გავიგე, თუ არ მოწონს, რატო ელოდებოდა მეოთხე ნაწილს? სხვათაშორის მეც მომწერეს, რომ თქვენი წიგნებიო, აი ეს 4 ტომი, რომელიც გამოვეცი თავიდან ბოლომდე, სისულელეაო და მე მიუწერე რა, მაშინ თუ ეგრეა მეთქი, ეს ჩემი წიგნები ისე სულელებს გადაეცით მეთქი. აი მე ცოტა უხერხულია რომ ავტორი შესავალში თავის ფილმი იქნება თუ რომანი იქნება, აი ესეც ტექსტს წააწერს. რატომ დაავადდა სიცოცხლე? როცა რომ დღეს გაუკვირდება უმრავლესობას, განსაკუთრებით დიდარ ქვეყნებში, გონიათ რომ ბედნიერები არიან, იმიტომ რომ ფული აქვთ, უკეთესი ცხოვრება ვიდრე სხვა სახელმწიფოებში და ისათ რა. აი ამ მეოთხე ნაწილში უნდა გიამბოთ ძალიან დიდი უცნაურობა. არ ვიცი როგორი შესავალი გავაკეთო, როცა ეს მე პირველად შევიმეცნე, ფაქტობრივად გაბითურებული დავრჩი როგორც ადამიანი, როგორც ერთი ჩვეულებრივი პიროვნება. მაგრამ არ გამოურიცხავ, რომ ეხლა ტელემაყურებელსაც იგივე დაემართოს. ეხლა ვიწყებ აი ამ ყველაფერს ჩემი ბავშვობიდან. ჩემს ცხოვრებას გადავახო და აგერ დაახლოებით 4-5 წლის ვიქნებოდი. გარდაიცვალა დედაჩემის мама, პაპაჩემი. ახლა დადგა ის დღე, რომ უნდა მიწას მივაბაროთ მიცვალებული და სასაფლაოზე წავედით, იქ ვართ, უდელმა ლოცვები წაიკითხა და იქვე ვარ და ახლა მე მაინც და მაინც უდელს უსმენ, რავი რა, რაღაც სულ მაინტერესებს და რაღაც განსაკუთრებული ჯერ ჩაცმულობა მე იქ რაღაცას აქნევს, რატო აქნევს? აი ბოლს რატო აყენებს ვინმე მისი ის? მაგასაც გეტყვით. ყურადღება მივაქციე ხათუნა, რომ წარამარა გასო ლოცვებში ეს უდელი მოძღვარი, წარამარა რაღაცას სიტყვის და ბოლოს უკუნითი უკუნისამდე. ხო, არ მომეწონა. კიდე უსმენ გაფაციცებით ესეთ, ან ხო ისე თეოზები ვარ ასტროლოგიით და ცოტა სხვანაირები ვართ რა, აი ყველაფერს სხვანაირად უყურებ, გამიგე.
ცოტა ხანი რა იკითხა და ახლა ლოცვები და კიდე იმას ამბობს უკუნითი უკუნისამდე და აი ეს ორადგურის სიტყვა ჩამებეჭდა და რა ჩამებეჭდა იგი მაწვალებდა ბავშვობიდან რომ რა არის ეს უკუნითი უკუნისამდე და რაღაცა უკუ აი უკუ რაღაცა აი თითქოს ბუა რაღაც სიტუაცია რაღაც სხვა გარემოზია ლაპარაკი დავიწყე და ასე მე მამაჩემს ვკითხე ცხონებულს მაშინ წოწები იყვნენ ხო დედაჩემი უფროსი თაობის ხალხს ვეკითხებოდი მამაჩემს ერთი გველი ყავდა მეგობარი ხშირად ჩვენთან მოდიოდნენ წვადებს შეჭამდნენ უფრასთან იმასაც ვკითხე და აი ეგ ნიშნავსო აიო მუდმივ მუდმივ საუკუნოთო რა არა აი ახლა სხვა გზა არ არის და ცოტა ხანი მოდით ისევ ძველ ვედურ ლიტერატურას გავხედოთ რა ნახეთ რა მოსასმენია მუსიკა რომელიც შეიცავს სიყვარულს ხალხო დახაკვირდი კარგად უსმინეთ აღლოებით 5000 წლით უკან საუბრობენ ისევ და ისევ ეს კრიშნა და თავისი ერთ-ერთი საუკეთესო მსმენელი არჯუნა კრიშნა ეუბნება რომ არჯუნაო ეხლაო საჭიროაო ანბანიო და უნდაო წიგნი შექმნაო და რაზედაც ჩვენო აი საუბრობთო ეს უნდაო დაწეროო წიგნი არჯუნაო გასო რა საჭიროაო უფალო ისედაც ყველაფერი ვიციო გასო და ისე უბნევა ე ჩემო არჯუნაო 5000 წელი გავაო იმასაც ვერ გაიხსენებთო რა განსხვავება აღმერცსა და უფალ შორისო გავიდა 5000 წელი ახალი დღევანდელობა აგე თუნა ხვალები დილით შემოვირბინოთ რა ეკლესიები ნახოთ ღვთლები მე დავითნეები, ეპისკოპოსები, თუ გნებავთ პატრიარქთან მივიდეთ. აი განმარტონ რა განსხვავებაა უფალს და ღმერთს შორის. არ ამგონია რომ ისოდნენ. უფროსორეთ. იციან, იცით რატო? 1995 წლიდან საკუთარ გაზეთს გამოუცხებს საქართველოსი სამენაზე. გამოუცხებნი მე ორჯერ გამიშერეს. და ალბათ წაკითხულია, პლუს წიგნები. აი ესეთი რაღაცა მომაფიქრდა. ეხლა ნათია არ არის ხო? აი რომ მოვა ხათუნა. აი მოდი, აი დავსვათ და ვეტყვი რომ ნათია ეხლა შენ ერთი რვეული აიღე, სუფთა რვეული და ჩაწერე რომ თურმე ადამიანს აქვს ერთი ცხვირი, ორი ნესტოთი. ეს ადამიანი შეიცინებს გასო და გვეტყვის რეებს ლაპარაკობთ გასო რა საჭიროა აი ზუსტად ამას ეუბნება არჯუნა რა საჭიროა ყველაფერი ვიციო და თურმე ეს ყველაფერი უნდა დაგავიწყდეს რატომ ამისი მიზეზი რა არის რომ 5000 წელი გავიდოდა გამიგეთ და აბსოლუტურად აი დღეს საერთაშორისო დონეზე ხო პასუხი არ იქნებოდა რა განსხვავებაა თუნდაც ღმერთსა და შემოქმედს შორის. გონიათ ერთი და იგივეა. რა განსხვავება უფალ ღმერთსა და ღმერთს შორის? გონიათ ერთი და იგივეა. აბსოლუტურად წაშლილია ცოდნა და ამაზე უბნება კრიშნა, არჯუნა. დააწერეო საცოდაო თორე მე რომ მოხვალო რეინკარნაციებშიო. იმასაც ვერ გაიხსენებო რომ მე და შენ ოდესმე გვისაუბრიაო. აი რა იყო მოსალოდნელი. და ბიბლიიდან გეტყვით, კაცო. რა პრობლემაა? აი იწება, ხო ძველი ახსნა იწება, ხო? ფაქტობრივად, რაზედაც ახლა უნდა ვისაუბრო, ეს უკვე წაგაკითხეთ. წავაკითხე უკვე ტელემაყურებელს. შეიძლება იქ გადაახტუნეს, საწყისი ტიტრები გადაახვიონ უკან და წაიკითხონ ყურადღები, როგორ იქმნება სამყარო. Ну 6 დღეში შეიქმნა, ხო? 6 დღეში. მე7 დღეს დაისვენაო. მე თან გვეუბნებიან, რომ თითო დღე გაიგეთ როგორც 1000 წელი. ეს ბევრ ტექსტში წერია მუჰამადსაც უთხრეს ეს საიდუმლოება და მუჰამადსაც ჩაუწერია ყურანში დავით წინასწარმეტყველს აქვს ეს
თავის ფსალმუნებში, რომ ათასი წელი ვითარცა ერთი დღე, აგერ იოანე ზოსიმეს უწერია, აი მქებაიდა დიდებაში და ასე შემდეგ. რასთან გვაქვს საქმე? აი მოდით, მიუყვეთ რა, პირველი დღე, შესაქმნის პირველი დღე. ანუ პირველ ათასწლეული. უცებ საიდანღაც ვლინდება სინათლე. ვა, მანამდე იწყებს, კაცო, ეს ვინმე, ეს შემონქმედი იწყებს მანამდე ამ სინათლის შექმნას. და აი ჯერ კიდე იმ წლებში ხათუნა გახსოვს ალბათ, დავსვი ჩემი გაზეთის შეკითხვა. რომ სანამ პირველ დღეს ის კეთილიო, ის კეთილი სინათლე იშვა უცებს აიდანღაცო. ოჩო ის უზენაესი იყო თუ შემონქმედი იყო თუ ღმერთი დღეს ჯერ ეს გაუგებარია. სიბნელეში იყო. აბა რატო, აი მოსემ რატო გვანიშნა, აი რაზე რატო გააკეთა აქცენტი ამაზე მოსემ? სადღაც არის, ყველაფერი მოუწესრიგებელი იყო, ესო კაცი გვაფრთხილებს. და უცებ საუკეთესო ხარისხის სინათლე იბადება. კარგი, ეს პირველი დღე არის, ანუ 1000 წელი არიან ნეტარებაში. აი იმ დონის სუფევა არის დავანებული აი სინათლეში, რომ ვინც ხვდება ეს კლინიკურ სიკტუში, არავის იქიდან წამოსვლა არ უნდა. Ну, კარგი. 1000 წელი არიან. მე უცებ გადაწყვიტესო ისო მოსეს ტექსტებიდან გამომდინარე, გადაწყვიტესო, რომ იქაო მოეძებნათო თესლის მთესველიო ხალხიო და იწყება ხონა და თესვა. რა და როგორ აგიხსნათ რა? როცა ეს პირველად წავიკითხე, რო ჩემ თავს ვეკითხებოდი, გასო, მოსეს მეთქი, აი ეს თხრობა თეთრი ლოგიკიდან ამოუვარდა თუ იხუმრა? ჩო 1000 წელი იყვნენ, გასო, ნეტარებაში არიან, პური და ყველი და არაფერი ნახსენები არ არის, გამიგე და უცებ აუცილებელი ხდება მოხნა და თესვა და მოსავლის მიღება. ჩო მანამდე რა შევდე? პასუხი არის ყუ, იმ წლებში არის ყუ, ამის პასუხი ვერ გავიგე. კარგი. იქ მესამე დღეს, ანუ მესამე 1000 წლეულშიც რაღაც ხდება და მე 4000 წლეულის აღწერილ კინაღამ ჩამომშალა რა. ამ ცოდნიან ყველაფრიანად რა. აი ხლა იქნებავო ზედამთვარეობაც კაცი გვიწევს. და ვაიმე. მეთქი არა, რაღაცაში არის საქმე და იცით რამ გამკრა? ხათუნა, აი იმ მომენტში ტვიში რამ გამკრა, იცი? აი დაუშვა და მეცნიერმა აიო რა. რომელიმე მეცნიერმა აი სურვილი გაუშვა, რომ ბიბლია უნდაზე აიკითხოს. და დაიწყო თავიდან, ძველი ათხმა და აი გადაშალა და აი ეგეთ რამეს რო წაიკითხავს მეცნიერი. რომ თურმე პირველ დღეს არიან, მეორე დღეს ხონა იწება, იმას ზიარ უნდა და ხორბალი იყო თუ ლობიო, რას დათესებს? აბარი როგორ ამოვა? გას არ არის ჯერ მზიარ არის. კოსმოსში მზიარ არსებობს, არა? ეს მეცნიერი ხო იტყვის, გასო, ეს რა უბედურება ხდება, გასო, ეს არის ბიბლია, ეს არის წმინდა წიგნი, გასო. და ამას ვენდო? და არა და არავინ არ არის ამხსნელი. სკოლაში რატო არ უნდა ესწავლებინათ ჩემთვის? ხო თურმე აბსოლუტურად არასურად შევიმეცნებ. მთელი კაცობრიობა. წარმოდგენა არა გვაქვს ისტორიის თავგადასავალზე. დაუშვათ დროში ვიმოგზაურეთ წარსულში. ცოტა რთული დასაჯერებელია და მეცნიერებისთვის ეს წარმოუდგენელია, მაგრამ რაც უფრო უკან და უკან დავიხევდით დროში, სამყაროსეული სივრცე თეთრდება ნენდელა და სიკაშკაშე ემატება. Ну, ამაზე დიდი ხანი ავწერ არა მარტო ქართულ პრესაში და ეხლა მე ამას უფრო კონკრეტულად აგიხსნით. აი ამას ვინ წარმოვიდგენდა, რომ თურმე ჩვენი წუთისოფელი ცივილიზაცია ძალიან დიდი სინათლიდან იწყება და მოდის და ნენელა ბნელდება. და აი უკვე რომ ახალგაზრდა ვიყავი იმ წლებში, ავიღე ეს ძველი ეს ვედური ლიტერატურა და აი მათ საუბარში ისევ კრიშნას სწავლებას უბრუნდები. აი მაშინ იქ წავიკითხე ხათუნა, რომ
ყველაფერი იწყება დიდი სინათლიდან და მათენაზე ერქვა სატია იუგა. მერე მოდის შედარებით უფრო უკვე აი თითქოს ჩანავლება იწყება რა, აი როგორც წარმოვიდგინე ხა ნატურას რო დაუყენოთ რეოსტატი დენის დასამატებელ მოსაკლები და ახლა ცოტა მოვაკელი რა 220 ვოლტი აღარ არის უკვე 160 120 150 თუ არა და რა პრობლემა აი ახლა ანიმაციით გაჩვენებთ დღეს სად ვართ და საიდან იწყება თურმე წუთისოფელი აი პირველი კადრი აი დაახლოებით როგორი შეიძლება ეს ყოფილიყო წინა იუგას დროს ვიდრე კალიუგა დაიწყებოდა კალიუგა დაიწყო 5000 წლით უკან თანაც ერთ-ერთი იმაში ინდოეთის ერთ სკოლაში ვიღაცა რა გვარი აღარ მახსოვს წერს რომ წერს ასახელებს რომ აი 300 რაღაც წილის აი ამ დილითო კალიუგა დაიწყო და აი დიდი ხმით მინდოდა კახურად რაღაც მეთქვა რა ნელა ნელა ძალიან ნელა ხდება ეგ როგორ შეიძლება გასო ვივეკანანდას წარმომადგენელი თან აი ვივეკანანდა რა ხერა მაგარი სიტყვა გამი აი ეს რაღაც აი რაღაც აი დაკავებული არიან მე მგონი რაღაც საკუთარი პიარით რომ იგე რომ ოღონ ახალი ტერმინი შექმნან ვითომ ახალი მოსაზრება ვითომ აღალი არა მოდის იქიდან მოდის მერე დვაპარა იუგა იყო მერე იყო იქ ტრეტა იუგა 4 პერიოდად არის დაყოფილი ვედებში აი ეს ჩვენი წუთისოფელი გამიგე და მთლიანად აი ეს არა აი პირველი სულთა აი პირველი აღდგომა როცა იმ სინათლეში პირველი აღდგომა უნდა მოხდეს ეს იქნება 154000 სულიერი ფანტომიო არა იქიდან დღემდე არის გასული დაახლოებით 8000 წელი შუეგარი აი ეს ციკლი მეორდება ჩამობნელდება გადადის იმაში ჩამობნელდება გადადის აი როგორც мама ციკში გიწერია რომ უფალი მიწაშია როდესაც ახლობლები ამ თემაზე ვსაუბრობთ ყველა მე მსაყვედურობს შენი ახლობლის შენიშვნა მისაღებია სათაშორის იცი ამის განმარტება აუცილებელია როგორ აღმოჩნდა უფლის ფენომენი დედამიწის შიგნით აი ახლა ზუსტად აი მადმივდივარ იმიტომ რომ თუ ახლა მე შავი კოსმოსიდან უკან დავძარი თქვენი გაკეთებული ანიმაციით და გადავედით თეთრში ანუ სასუფეველამდე მივედით თხრობით. გუდი ეხლა რა ამავე ანიმაციას დავატრიალებ ეხლა უკუღმა და ნახეთ რა მოხდა. კარგად დააკვირდით როგორ ბნელდება ისევ როგორ ვლინდება ეს პლანეტები, როგორ უკვე ნელა-ნელა გამოჩნდა ვარსკვლავები და როდის ხდება ესა? შესაქმის მეოთხე ათასწლეულში. მანამდე არც ვარსკვლავებია, არც თვარი, არც მზეა, არც ვენერა, ეგენი არაფერი არ არისო მოსე. აი მაშინო მზეო, აი მაშინ ნათობები მე 4000-ლეულშიო უკვე გამოვლინდებაო ნენელაო გამიგეთ და აჰა მოვედით უკვე ისევ გაშავდა ჩვენი სამყარო ხო მაგრამ ის თეთრი რითაც ადრინდელი დედამიწა შეფუთული გაჩერდა ის თეთრი ველის კონცენტრაცია რაღაცა ერთ მომენტზე გაჩერდა არა ვიწროვდება და ვიწროვდება ინდონეზე რო დედამიწის შიგნით ჩასულა ჩაიზიდა გამიგეთ და ბოლოს კავკასიის აი ქვემოთ იმ სიცარიელეში არის აი ძლივზღა ესე შემორჩენილი და კიდე აკლდება და ვიწროვდება რატო ვიწროვდება ამას გელაპარაკეთ ხო აი როგორ აღმოჩნდა შუა უფლის ველი დედამიწაში ძალიან ცუდ პერიოდში ვცხოვრობთ ამ ხრივ. აი თითქოს მაყოფილები ვართ, რომ რა გაია, მანქანებია, კატაო, თვითშინავია, მალებიდი ხარ, მალებოდი ხარ. აი ღებ ყურმის და დედამიწის მეორე მხარეზე ელაპარაკები, მაგრამ ძალიან ძიმდება ფსიქიკა რა, ხათუნა რა, რამდენჯერ ყოველ საღამოს დავჯდებით ხლა, რაც შვილი წამოგვეზარდა იმას, თავის სამყარო აქვს, კომპიუტერი, თავის მაგაცები, თამაშები, რაღაცა. რა ეგრო რომ
რამდენჯერ გვისაუბრია რა, რომ აი საით მიექანება ეს უბედური მსოფლიო, გამიგე? ფათაშორის როგორ არ ვახსენო, საქართველოსში ყავს ერთი ძალიან ძლიერი ფიზიკოსი, რომელიც მე ჩემი სტატიებით მოვნათლე მეტაფიზიკოსად, მურმან ჯოხაძე. ისეთი დონის ფიზიკოსია, უბრალოდ მეტაფიზიკოსია, რომ დიდარი ქვეყნების ყველა უნივერსიტეტმა ინატროს ეგეთი სპეციალისტი. ეხლა არის ის ინგლისურად ლექციას ვერ წაიკითხავს, მაგრამ რა პრობლემა, გასულა რა, გადაუხადონ ვიღაცას ფული და თარგმნონ. თავიდანვე მაგან მაკაცმა თანხმობა გამოაქვეყნა გაზეთში, რომ ამ კაცს მოუსმინეთო, გასულა. პარადოქსის კანონით ვიღაცას, რომელიმე მეცნიერს ხო უნდა ეთქვა რა, ეს არა. და აი პარადოქსმა გამოძებნა აი ეს მეცნიერი. იქ კიდე მე სხვების გამოჩნდა, პირველი იყო აი ეს ავთანდილია ოფიციალური სახელი ჩვენთვის შინაურებისთვის მურმან ჯოხაძე. მე რა ზელვადიანი იმით სასულები რო ვიყავით მე და ეს 3 წლით ჯერუსეთში და მე შეერთებულ შტატებში, აი იქიდან დაუბრუნდით და დაურეგე მე მურმან ჩამოვედით მეთქი რა მე და შევხვდეთო რა და შევხვდით. ხო ზივარ ხლა ხათუნა პატარა რაღაც ვახშამი გაგვიკეთა და ერთიო რაღაცა უნდა გითხრაო რა. ორი ბერი მოვიდაო ჩემთან. და ძალიან სერიოზულიო, ესე იგი, ანუ მისაყვედუროსო ფაქტობრივად რა, რომ ბესიერი კაცი ხარო, გასულ. ეგრე როგორ დაეციო, რა და გემართაო, რომ ვიღაცა სულელ ალაზნის პირერსო იმასიო, უკაცრავად ქუჩური სიტყვა უნდა ვიხარო, მასტი მიეციო, გასულ. შეიძლებაო ეგ ესეთი რამე როგორ დაუშვიო, გამიგე და ну мео сигарет მოუკიდეო და ესე ყובה რა და ვეუბნებიო რა ორი ბერიაო შეიძლება შეკითხები მოგცეთო ახლა ისინი ხო არ ეტყოდნენ არა გიო გისმენთო რა არისო უფალიო თქვენი აზრითო მე კიდე გავაბოლეო ну ერთმა იაქტიურაო და უფალი ეს არის ზოგადად უზენაესი ველი სინათლე, ხო? მეუნები, კარგით. სად არისო უფალიო? ცოტა ისე ხელი გაასავსავეს ორივე მოდა ყველგან და ყველაფერშიო, გასულ. ადამიანში, ცხოველში, ხეში, ქვაში, ყველგან არისო. ეხლაო, საფერფლე მიდევსო რა, წინო რა. ოჯახში როცა ელაპარაკება და სავსეაო რა ამ სიბინძურით ამ მოწეული სიგარეტებით. ავიღეო რა ესეო, გადავსებულით არ ჩივაო. მეუბნებიო, აი მაშინც არისო, რომ იძახით რომ ყველგან და ყველაფერშიაო. უფალიო. ხო არ იტყოდნენ არა, ოდა კი არისო. დავდეო და მეუბნები თქვენ ალოცვილებო. თუ უფალი ადამიანშიც არის, ხეშიც არის, ქვაშიც არის და წყალშიც არის და აგერამ ბინძურ საფერფლეშიც. რატო არ უნდა იყოს უფალი დედამიწის ჟიგნითო? ამიგე. აი, ამ კოსმიურმა სიბნელემ სადამდე მიიყვანა თუნდაც ბერები. ღუდლებზე და მაგებზე რა შეიძლება ლაპარაკი გასულ. აი, რაღაცა აი საზიზღრობა ხდება რა ქართულ ეკლესიაში რა. ტელემაყურებელს ალბათ აინტერესებს დღეს რატომ ვერ ხედავთ არქაული დროების სპეციალს? და საიდან მოიტანეთ რომ ვერ ხედავთ? გიჩვენოთ? აბა მაშინ ყურადღებით იყავით. დააფიქსირეთ. მიხვდით. მომდევნო შეკითხვით მინდა მიმართო ჩემს ერთ-ერთ რესპონდენტს ქალბატონს, რომელიც ნამყოფია აი გაღმა სოფელში და ეგება ჩამოვაყალიბოს ამ ქალბატონმა რა ანათებს აი კავკასიის აი ამ საკრალურ ქვეშეთს. ქალბატონო მარგალიტა, აი ესეთ შეკითხვა მაქვს თქვენთან. ეგება ეს იყო სიზმარი? არა, ეს არ იყო სიზმარი. ეს რეალობა იყო, ეს არ იყო სიზმარი. არა.
იქნებოდა ეს იყო გამოცხადება ღვთაებრივი თუ რაი რა არა რა დავარქვათ არა ეს არც გამოცხადება მე ჩვეულებრივი მოკვდავი ვარ ვიდითი ცოდვილი და მე რითი ვარ გამორჩეული და განსაკუთრებული რომ გამოცხადება მქონოდა ეს იყო იმ რეალობის ნახვა რომელიც ჩვენ ყველას გვაინტერესებს არის თუ არ არის და მე ვთქვი რომ ის არის იმიტომ რომ მე ის ნამდვილად ვნახე და მე იქ ნამდვილად ხედველობაში გაქვს გარემო გარდაცვალების შემდეგ. დიახ, დიახ, დიახ. ნამდვილად არის. ნამდვილად არის. და მე აი ალბათ დიდი სიხარულით შევხვდები იმ დღეს, როცა მე იქ ისევ მოვხვდები. კარგი, მადლობა. აი მინდორი ახსენეთ. დიახ. ახ ცოტა ზოგადია სიტყვა მინდორი. რა მცენარე იყო? განსაკუთრებით ყაყაჩოები მახსოვს. მახსოვს პურის ყანებიც. იმიტომ რომ ეს აყაჩოების მინდორი რო გრძელდებოდა ზემოთ თითქოს იყო პურის ყანები, აი ხორბალი. და სხვათა შორის ხორბალი ძღელავდა, აი მახსოვს. რატო ღელავდა ეს ყველაფერი, არ ვიცი, აი ნიავიროა, ოდნავდა, ესე ოდნავ რო არ ხევს რა. აი ზუსტად ეგეთი მდგომარეობა იყო. ანუ თქვენ დაუშვით რომ იქაც შეიძლება ქარი ქროდეს. ქარის რა მოგახსენოთ, მაგრამ ნიავი ნამდვილად ქროდა. ნამდვილად ქროდა და ნამდვილად შეიძლება კიდე. კარგი. აი ქაურობა იყო გაკაშკაშებული, განათებული. დიახ. აი რა ანათებდა, რა დაასკვენი? ვერ გეტყვით, ეს არ იყო მზე. აი მე მზე არ დამინახია, მაგრამ იყო რაღაც სასწაული სინათლე. იმდენად კარგი სინათლე იყო, რომ აი მზეს თვალს ვერ უსწორებ, ხო? ტკივა. აქს რო ათვალიერებ, ყველაფერი განათებული, ყველაფერი გაკაშკაშებული. არაფერი არ გღლის, არაფერი არ ხედველობას ტკენს. აი, არ ვიცი. რაღაც სასწაული სინათლე იყო რა, აი, ზღაპრული სინათლე რა, რომელსაც მე ჩვეულებრივი მოკვდავისენით ალბათ ვერ გადმოგცემთ. კარგი, ეხლა ერთხელ კიდევ გაწყვეტინებთ. აი, თქვენ წეღან თქვით, რომ იქ ნახეთ თქვენს გარდაცვალებამდე, ასე დავარქვათ. უკვე გარდაცვლილი ახლობელი მეგობარი. დიახ, დიდი ხნის 15. შეხვდით, იცანით, ისაუბრეთ. დიახ. რა ენაზე ლაპარაკობდით? ჩვეულებრივად ქართულად. როგორც საუბრობდით ბავშვობაში მეგობრები. იქ იმის განცდა ქონდათ, რომ ეს ხონკვდარია, რატო ხედავ? ის რომ დავინახე, მე მივხვდი, რომ მე ვიყავი მასთან. და მე მახსოვდა, რომ როგორ მოვხვდი მასთან. ანუ მე ჩემი მშობიერობა მახსოვდა. იმიტომ როგორც კი ის დავინახე, გამახსენდა რომ მე იქ ვიყავი, იქ რაღაც მოხდა, ოღონდ რა მოხდა ნამდვილად არ მახსოვდა, რის გამოც მე აქ ვიყავი. მასთან. ქალბატონო მარგალიტა, 30 წელიწადი შესრულდა, აი ამ თემას მიუყვები და ვიკვლევ. დიახ. უაღრესად საინტერესოა არამხოლოდ ჩემთვის. ნამდვილად. უმრავლესობა აი ჩემი რესპონდენტებიდან უმრავლესობა იხსენებს რომ სხეულიდან გამოსვლის შემდეგ მიქროდნენ ძალიან გრძელ შავ გვირაბში. აი ამ გვირაბის გასვლის ფენომენი თუ გახსოვთ? არა, მე გვირაბში ნამდვილად არ გამივლია, არანაირი გვირაბი არ მინახია. მე პირდაპირ აი ცხადად მახსოვს დღეს კიდე როგორ ამოვედი სხეულიდან, როგორ დავხედე ჩემ სხეულს და ძალიან ისეთნაირად, აი ძალიან უკმაყოფილო დავრჩი, რომ როგორ შეიძლებაოდა რომ აი ასეთ რაღაცაში ცხოვრობდე. და მახსოვს, რომ ვიდეთ იქეთ იმის გვერდზე და ვათვალიერებდი ყველაფერს და როგორ გამიჩნდა სურვილი მენახა რა ხდებოდა იმის იქით. კარგი, აქედან არ გასულხარ გვირაბით? არა. იქიდან? იქიდან გვირაბი არც იქიდან არ მახსოვს, ერთადერთი მახსოვს როგორ დავეშვი სადღაც ზემოდან აი ამ მასაჟ. აი ეს მახსოვს, რაღაც ძალიან დიდი სისწრაფით დავეშვი და აი რო შეცურდე თუ შეხვიდე, აი არ ვიცი თუ რო მოირგო ეს სხეული. აი ზუსტად ესეთი განცდა მქონდა, იმიტომ რომ გონს რო მოვედი, კიდე ეს განცდა მქონდა, აი როგორ შევედი და როგორი აი როგორ არ მინდოდა რა. კარგი. მოხდით სადღაც არა ამ ქვეყნიურ გარემოში, ულამაზეს გარემოში. თუ გახსენდებათ, იყო იქ ჩიტები ან ფრინველების სხვა სახეობა?
დაანახვით არც ერთი არ დამინახია. მაგრამ ხმები მახსოვს, რომ ჭიკჭიკებდნენ რა. მაგრამ მე პირადად არ დამინახია. დაიშინა ორი ცხოველები, მაგალითად ძაღლები, ბატკანები. არა, არ ცხოველები არ დამინახია. როდესაც სხეულში უკვე შემოდიოდი, ან ბრუნდებოდი. დიახ. აბა კიდევ ერთხელ ეს მაინტერესებს, ეს რა განიცადე? უფრო უკეთესი მდგომარეობა სიმსუბუქე თუ პირიქით? პირიქით. რო სხეულში რო შევედი, ვიგრძენი როგორ დამძიმდა ჩემი სხეული, ანუ დამძიმდა ის, რასაც მე ვგრძნობდი გარეთ. რაღაცნაირად დამძიმდა, ტკივილი დამეწყო, აი ოღონდ ფიზიკურ ტკივილს არ გეუბნებით, რაღაცნაირად შიგნით მტკიოდა, რომ აი რატომ მოუბრუნდი, რა მინდოდა, როგორი კარგად ვიყავი იქ. ერთ სიტყვით, არასასიამოვნო განცდა მქონდა. აი ამ ყველაფრის შემდეგ. დიახ. შეგიძლიათ აი თავისუფლად გულახდილად თქვათ, რომ თქვენი სული იყო გასული სხეულიდან? თამამად შემიძლია რომ გითხრათ. დარწმუნებული რომ ნამდვილად გასული იყო. მე ეს არ მომჩვენებია, ნამდვილად მახსოვს როგორ ამოვიდა. გამოვედი, მახსოვს და მახსოვს როგორ დაუბრუნდი. დიდი მადლობა. ერთი შეკითხვა. დიახ, გისმენთ. აი ამ ყველაფრის შემდეგ სიკვდილის აღეშენია? არა, რა თქმა უნდა. ჩემთვის სიკვდილი ეს არის აი სხვა ცხოვრებაში გადანაცვლება, ან სხვა რეალობაში გადასვლა. ანუ მე ვთვლი, რომ ადამიანის სიცოცხლე აი ფიზიკური სხეულით არ მთავრდება და არის უფრო კარგი, უფრო ლამაზი, უფრო ბედნიერი, რასაც ჩვენ აქ ვერც გძნობთ და ვერც გამიცდით. მე არასოდეს, ახლა ძალიან ბედნიერი ადამიანი ვარ, მაგრამ ის რაც იქ მქონდა განცდა, მე ამ სამყაროში ეგ განცდა არ მქონია. ფიზიკოსების მიხვდნენ ხათუნა ამას, საკითხული მაქვს მე, რომ ამ სინათლის გადა უნდა არსებობდესო, აი შიგნითო თითქოს სივრცის შიგნით უნდა არსებობდესო სხვა ენერგიაო რა. ოღონდ როგორია, რანაირია, რატო გაქრა, ან სად არის საერთოდ, ვიცით? იქნებ თქვენ გვიპასუხოთ, ბატონო გივი, სად არის ეს სინათლე? სინათლე, რომელსაც კაცობრიობა დასაბამიდან ეძებს, სად არის? და ვერავის პასუხი ვერ გაგვიცი. მე ვთვლი, რომ არავინ არ ვიცით, მაგრამ ის ნამდვილად არსებობს. თქვენი გამოცდილებიდან, თქვენ საკმაოდ დიდი გამოცდილებით ბრძანდებით ამ სფეროში, თქვენ რას გვეტყვით, აბა სად შეიძლება რომ იყოს ის, რასაც ვეძებთ? ამ საკითხს ვიკვლევ ბოლო 30 წლის მანძილზე. ეს თემა, მთავარი თემა ჩემი წიგნებისა და აი ეს ფილმი, როგორც ჩავიფიქრეთ, იქნება 7 სერია. და თავიდან ბოლომდე განვიხილავ აი ამ საკითხს, რომ სად მივატოვეთ, სად გაქრა აი საწყისი სინათლე, საიდანაც თურმე წუთისოფელი იწყება. ეს არის ისტორიის იქითა ფაზა, საწყისი ფაზა. და მერე მოდის სამყაროში ბნელდება და როგორც რელიგიური ტექსტები დაგვპირდნენ, მიხვალთო უკუნითი უკუნისამდე. ანუ აი ამ უბედურებამდე. ხუთივე ტომი ამაზე მაქვს, ამ საკითხზე მაქვს და ეხლა მე დაგიტოვებთ სპეციალურად გავაკეთე ქალაქში თქვენთვის ქსეროასლები. აი ეხლა რაც თქვი, აი ეს ამაკ განვცხობილი, ეს დაბეჭდა პეტერბურგში, არის მეცნიერთა სამეცნიერო, არა, მეჯდუნარული კლუბ უჩონიხ. იქ ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, ადრე წლებში ჩავდიოდი, როცა ასე თუ ისე ფინანსურად ცოტა კარგად ვიყავი. გამოსვლები მქონდა იქ, 50 წუთიანი ფილმი გადაიღეს და მე მათ აქვს თავისი გაზეთი ანომალია, რომელიც თვეში ერთხელ გამოდის და თვეში ერთხელ რო შეიკრიფებიან იმ პეტერბურგში 400-მდე მეცნიერი იკრიფება და 2 საათი მიდის ღია ეთერი მთელი პეტერბურგის, აი გახევებული, ისეთი კარგი გადაცემა, ნოვაციების წარღვნა. და აი მიმიწვიეს და იქ ვისაუბრე, რომ აღმოჩნდა, რომ ჩვენ არასწორად ვართ, საერთოდ აღზრდილები არასწორად გვასწავლიან ჩვენ სამყაროს ისტორიას. თურმე ყველაფერი იწყება დიდი სინათლიდან
იმიტომ იყო 1000 წელი ცოცხლობდნენ, მანამდე უკვდავები იყვნენ და იქ ბიბლიიდან მე მოტანილი მაქვს ესეთი ციტატა. როდესაც ჯერ კიდევ აი მოსე წერს ძველი აღთქმა ასე იწყება, როცა ედემში იქ რაღაცაო იგველიო, ადამიო, ევაო, ხო იცით არა, გაგონილი გაქვთ არა, აი უფალი ეუბნება ადამს. ფრთხილად იყავიო ადამო. აიო უყურე შენიო ცოლიო, იქაო კონტაქტში შედის გველთანო და იცოდეთო, გავთხილდი, თორე მიცოდეთ მოკვდებითო. აი მაგას ჩავავლე ხელი. რას ქვია, იცოდეთ მოკვდებით, ესე იგი არ ყვდებოდნენ. აი მანამდე უკვდავეთში არიან, ეგაა სასუფეველი. გამიგე, მე ჯერ არც ერთ თეოლოგს არ უთქვი ამის შესახებ, ჯერ არ წამეკითხავს, რომ ვინმე შეკითხვის აკით დაესვას ასეთი რაღაც, რომ ედემში ხდება, უკვდავეთში ხდება და ევას მიმართავს გველი და იოანე გვეუბნება, ბიბლია თავდება, რომ ის გველიაო, სატანაო და დემონიო, ეგარიო, ის ეშმაკიო. ედემში როგორ მოხდა ეშმაკი და გველი? წარმოგიდგენიათ, აი შეკითხვაც კი უკვე აზანზარებს მთელი რელიგიას. აი შეკითხვა რა უნდა გვერსა და იმას ეშმაკს იმ ედემში, სადაც არის უკვდავება. აი იქიდან მოდის უკვე სიკვდილი და მერე 1000 წელი, 900 წელი, 800 წელი, თურმე ეს ხდება დედამიწის ვირტუალურ ბირთვში. მერე იქაურობა წყლით ამოივსო და რო ამოდიან უკვე ქუეყანიდან. რას ნიშნავს ქუეყანა? სიტყვას დაუკვირდი. ქუე, ქვედაყანა. აი იმ ყანაზეა საუბარი, რაზე დასწერანი საუბარი. ამოდიან თუ არა ქუეყანიდან, ქუეყანასა ზედა, ესეა ძველქართულ ბიბლიაში და უფალი ეუბნება უკვე ადამიანის მოდგმას. აწიო თქვენი სიცოცხლე ოგანისაზღროს 120 წლითო. იმის შემდეგ აღარც 120 წელია, სად არის რომ? 30 წელიწადია. ამას წერ შეერთებული შტატების პრესაში, დაუბეჭდე ევროპაში, დაუბეჭდე ისლამის გაზეთებში, რუსეთის პრესა და ქართული პრესა ხო ხალხს თავი მოაბეზრე. ყველა დიდ გაზეთში დაუბეჭდე. ჩემი წიგნები გამოვიდა, რუსეთში გამოვიდა ჩემი წიგნი. კაცში შვილს მეცნიერებს ვერ შევაგნებინე. 30 წელია ვაფრთხილებ. იცოდეთ უარესი და უარესი იქნება მეთქი. იცოდეთ სივრცე დაავადებულია. და აგერ გვაფრთხილებენ რომ მიხვალთ უკუნით უკუნისა. არანაირი რეაქცია. საპატრიარქომ ზედა არ გამიკარა, გამიგეთ. მე ხვეწებოდი, ერთი ტომი წიგნი მაინც გამოეცით. არა, ერთი ნომერი გაზეთი უწმიდეს მე ხვეწებოდი. და რა 11 წელი მაგას ამუშავებდი. ძალიან კარგად ვიცნობთ ერთიმეორეს. არა. მოდი ჩემთან ეპისკოპოსობას გიბოძებ, ოღონ აი მაქ სისულელეს თავი დაანებეო. პატრიარქი მეუბნება აი მასე, რომ სისულელეს თავი დაანებეო. მეუბნები უწმიდეს, რომ ეს არის ლაზარეს აღდგინება, რომ ქართული ენით რაღაცა უნდა მოხდეს, ხო ამბობ თვითონ არა? აი ეს გაიხსნა, რომ დედამიწა ყოფილა ქალბატონი და სიტყვაში გვიდევს დედამიწა, რომ ქალია, ხო? გიწერია ბიბლიაში უკაცრავად მანდილოზნებთან, თავის საშუაქო, თავისი ისააქო, აღწერილია, რა ვიცი, თავის თხემი აქო, თავისი გული აქო. მეუბნებია პირდაპირ. ბადებსო. არანაირი რეაქცია, ანა, ესენი ამათო. ფულის კეთებაზე არიან გადასული. ხო არ წაშულო? აბა უყურე. ჩართული ქონია და მალაპარაკი.